გადავიეთ ხო გონთაზე. საჯოგი გჭირდებათ? ანუ მაგარი მაღაზია რა, სტრაფი. არა. ხო მიხვდით რა ზგებნები? კი. ვიღელი ჩენებს ტრასიონ. Ты гашен там чем? Да, как шехта. Убери да бирин тазе. Да, там руко шегвизлия. Маукари. Watch out. Он кидает вот. ამის მერე ვიკენდია ხო? აჰა. მე რა მომარია? ჩერტა ხალხი, ჩერტა ხალხი, ჩერტა ხალხი. ანგრებში აგერ. დადარიან ანგრებში? კლდე, კლდე. Watch out. Okay. ჩერ ორი დავინახე ამიტომ. მოძრაობენ. აი აგერ. Mark the location. Хорошо, надо чайдан охел. Зона акинтис мега. ერთ გავარტყი თავში. ნარაფი. იგი წარ. შალა, კეთ. Watch out. აი აქ არიან ქვებს შორის. ის უნიონი და ოფინიში, მე მგონი კიდე არის. ან გამოვიან აქეთ. სამინო კი თუ ორი ნოკი აქტივებს. უკანას ის შეან სროლა 40-ზე. გაბოს მარკზე სროლა. ჰედი გავარტყი, ორი ჰედი გავარტყი აგერ ზუსტად. აი მე ნაკა. უყურებენ. Watch out. ელო დები. Watch out. Ხოლო მაქ. ჩემ მარკსი მანქანა გაჩერებული. ჩემთან ორი ორი სკვადო ფაითია. Mark the location. Ah,
ადაო, ბიჭო, მოუკალე და იმიდან მოკდა. წყალში მოკდა ტიპი. Watch out. გაბოს მარკზე არის სროლა. მოვდივარ. მოგ შოთ შევიდეთ. დაშ დაჯერეთ. მოგ ჩაჯეკ. მიდი. სახსოვს კმევი ეგრევე იცოლე. ისრიან საფოს. მოგ ჩადებით მოგ. ეგრევე ზონაში. აი, აქ თუ გულისხმობს. ეიმხარეს უყურეთ. ესე მეგონი შეწყნარია. ხო. მოგესალმებით. ფერდაისი. შეიძლება. ჩვენ გესურიან. კი. ფერდაისი სწავაზე. იქა შენ გესურიან? აა, სო. აი ეს ბუთა არის ზონაში. კი. ის რომ ეწერა. და ვამსახლებს გქონი არავინ არა. ისრონე, რავი, ეგრე არ ვიცი სტენიშ. ეცა? მე ბუტას. დაბო. დაბო, წინ სახლში გადავალ და მას ღია ახლა. მე არ ვარ შენ. რომელი ეს? შეკვარია? ბუტა ჩანს. კი. მაქტილოფიზე. კაი, თქვენ არავინ არა. დიდი თქვენ. შენ. მოკალე. ეი. ზონა ჩვენსკენ რა. Watch out. შეიძლება აქ ახლა არავინ არ არის ახეთ ხარეს. დავიდეთ. გადავიდეთ. კი. ისტი დაჩემები არა ფერი დაიში. მოდი. აი სტაკტოქში, აქ ხალხი. სტაკტოქში თუ რაღაც ამბავს. დასუყურეთ. უკვე ნამ ჩლავია. აი ეკრან არ გაიჩნა. ორი კაცი დავნახე. აი ჩვენ ზურში ყვე და მე ამას ყურე. თუ რომია გადმოვა. Watch out. მოდია. ძალო, ვაკვი. Watch out. უკნიდან ისრიან? ჩვენ არ უხდება ეგ ნასრულ. გონი ანგრიდან. მოხსენი ფერი და ის ნარო ჩავარდა. აი, აგეს. Watch out. Watch out. Search for vehicles. Watch out. Camera. Marked location. Hey, I am for some stuff. Watch out. Holy green. Watch out. ისაუბრა 16 მეტრი. მე ზონაში ვარ, რაგერ. ჩვენ ზონაში ვართ. წინ არ აქვს მაგას ეს მეგონა. ოპალ ნონი გარეთ. შეიძლება თორკეტი გაქვს ორი. კი, ჰა. იგა. უშტერი ამნიერენ ესე 25 წელი სახლებში არიან ნაფინშე ხო გამოთ
და შეგვიდა. მოჩნარავდა. მოდი, მოდი. ლოუა. პანტიშ, აუ ჩაინა. შეიძლება. ეიანე. Enemies ahead. ანე. გრენეიდი მარცხნი. Ei, margini varia na kitrada. Watch out. Ert kono khishtan unda iqos. Ai. Watch out. Moicha. Enemies ahead. კოს უყურებ მე. 19 მაქ. 19 მაქ. თორ უყურე. მოკდა შო ბოლო დარჩა. Watch out. უყურე შო. უყურეთ? Yeah.